რიგრიგობით ყველა კითხვას გიპასუხებ. ხო, ამ საკითხთან დაკავშირებით თქვენს რა გეკითხებით? დამედა ზოგადად ან მიკროფონები დაწიეთ რა, იხეები და მიკროფონა თუ ჭრით დაწიეთ. შეგვიძლია. საკითხი, რომელიც იხილებოდა თავისთავად არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის და საპარლამენტო უმცირესობის მიდგომა იყო მაქსიმალურად კონსტრუქციული. ჩვენი მიზანი იყო გაგვეგოთ კონკრეტულ კითხვებზე კონკრეტული პასუხები. კერძოდ, რა უზრუნველყოფს მუშა ჯგუფის მიუკერძოებლობასა და დამოუკიდებლობას. დამეთანხმებით, პოლიტიკური პატიმრების თემა ნებისმიერ შემთხვევაში არის პოლიტიზირებული, როგორც ხელისუფლების, ასევე ოპოზიციის მხრიდან ამას შეიძლება ჰქონდეს მნიშვნელობა, ამიტომ საკითხის სანდოობისთვის მნიშვნელოვანი არის ჯგუფის შემადგენლობა იყოს მიუკერძოებელი. სამწუხაროდ, ასევე ჩვენ ვერ მოვისმინეთ პასუხი კითხვაზე, რა უზრუნველყოფს იმას, რომ საკითხის განხილვა მოხდება არსებითად და ეს არ იქნება მხოლოდ წინასწარ არსებული პოლიტიკური განცხადებების ნოტარიული წესით დადასტურება უკვე საპარლამენტო უმრავლესობის მიერ იმ საკითხებისა, რომელსაც ქართული ოცნება ძალიან კონკრეტული პოლიტიკური ნიშნით აქტიურად იყენებდა წინასაარჩევნო კამპანიაში. ძალიან სამწუხარო არის, რომ კომიტეტმა პირველივე შინაარსობრივ სხდომაზე, რომელიც იმართება პარლამენტში, პირველ რიგში მიიღო გადაწყვეტილებები, რომელიც ეწინააღმდეგება დემოკრატიის პრინციპებს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ კომიტეტის საქმიანობა იყოს მაქსიმალურად დაბალანსებული, მათ შორის მუშა ჯგუფის წევრების შერჩევის კრიტერიუმები უნდა არსებობდეს და უნდა იყოს დაცული მათი პოლიტიკური ანგაჟირებისგან დამოუკიდებლობა. სამწუხაროდ, კომიტეტმა მიიღო უმრავლესობით, რომელიც მათ გააჩნიათ, იმიტომ რომ ქართულმა ხალხმა მათი ნდობა გამოუცხადა, მიიღო გადაწყვეტილება, რომ პირველი შეიქმნას ისეთი მუშა ჯგუფი, რომლის არც მანდატი არის წინასწარ განსაზღვრული, არც საქმიანობის წესი, არც საქმიანობის ფორმა და კრიტერიუმები. მეორე, მიიღო გადაწყვეტილება და შექმნა ისეთი ჯგუფი, რომლის წევრების შემადგენლობაზე არ უნჯელია კომიტეტს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წინადადება იყო, შექმნილიყო მუშა ჯგუფი, მაგრამ გადადებულიყო მისი დაკომპლექტების საკითხი. ძალიან სამწუხარო არის, რომ დემოკრატიის დროშით მოსული უმრავლესობა გადაწყვეტილებას იღებს ძალის გამოყენების მეთოდით, ანუ რადგან მათ აქვთ უმრავლესობა, შეუძლიათ ნებისმიერი გადაწყვეტილება მიიღონ და ისინი იმ კომპრომისულ ვარიანტს არ დათანხმდნენ, რომელიც კომიტეტის ერთ-ერთმა ქართული ოცნების წარმომადგენელმა დასვა და რომელიც ითვალისწინებდა საკითხის გადადებას. კერძოდ, შემადგენლობა განსაზღვრულიყო იმ დაგვარად, რომ პირველ რიგში უზრუნველყოფილი იყო წინასწარი კრიტერიუმების არსებობა, მიუკერძოებლობა კომიტეტის წევრ